ხელში მუშაობას განაგრძობს მეცხრე საინფორმაციო სამსახურეს არის ახალი ექვსე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. არჩევნებამდე 37 დღით ადრე საჯარო მოხელეები ქართულ ოცნებაში გადადიან დღეს ფოთში ეტაბეს ელია სამუშაო შეხვედრაზე. მოულოდნელად 3 ადამიანი გამოჩნდა. ზურაბ ხაინდრავა ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი, ვლადიმერ გობეჯიშვილი განათლების სამინისტროს თანამშრომელი და დავით კვეციანი ფოთის მერიის თანამშრომელი. მათ განაცხადეს, რომ ღია მხარდაჭერას უცხადებენ ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატ ეტაბეს ელიას. ქართული ოცნების მხარდაჭერის სანაცვლოდ სამივე მათგანი მზადაა დატოვოს დაკავებული თანამდებობები. ამ ადამიანებს დღეს ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარდინევა შეხვდა. ახლა მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ ფოთიდან. ლაშა, საღამოშიდობის. დღევანდელი შეხვედრა ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკაბეს ელიამ გამართა ფოთში მოქმედ იურისტებთან და უფლებადამცველ ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. დღეს ყველასგან მოულოდნელად ამ შეხვედრაზე გამოჩნდა სამი საჯარო პირი, რომლებსაც ქართულ ოცნებას და ფოთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს ეკაბეს ელიას პირადად საჯაროდ გამოუცხადეს მხარდაჭერა. როგორც ისინი აცხადებენ, ისინი მზად არიან იმისთვისაც, თუ საჯარო სამსახურებში შეექმნებათ პრობლემა, დატოვონ სამსახურები და ემსახურონ ქართულ ოცნებას. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ. საჭიროდ მივიჩნია, რომ მიუხედავად იმისა, თუ სად მუშაობ და სადა ვარ დაკავებული სამსახურით, მოსულიყავი და ამფიქსირებია ჩემი აზრით, შემესრულებია პირველ რიგში ჩემი მოქალაქეობრივი მოვალეობა და მეთქვა საზოგადოებისთვის, რომ ქართული ოცნება ეს არის ის ძალა, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან სასამართლოს და ქართული ხალხის ბედნიერ მომავალს. სწორედ ამიტომ გამოვცხადეთ დღევანდელ შეხვედრას. არ არსებობს საქართველოში სასამართლო, ვინაიდან ქართული სასამართლო საერთოდ გავიდა სამართლებრივი სივრციდან. ესეთი კანონებია შექმნილი, ესეთი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსია შექმნილი, რომ სასამართლოს არ შეუძლია პრაქტიკულად არაფერი გააკეთოს. ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკაბეს ელია დღეს გამოეხმაურა ქართული ოცნების მიერ ჩატარებული კარდაკარის პროგრამის შედეგებს, როგორც მან განაცხადა სპეციალურ ბრიფინგზე. ათასობით დარღვევა იქნა აღმოჩენილი საარჩევნო სიებში, რომელიც ფოთს უკავშირდება. მან მოუწოდა მოსახლეობას 14 სექტემბრამდე, ანუ მანამ, სანამ მათ შეუძლიათ, რომ საკუთარი მონაცემები სიებში ჩაასწორონ, მიმართონ ადგილობრივ საუბნო კომისიებს, საოლქო კომისიას და გამოიყენონ თავიანთი უფლება, რათა სამართლიანად მოხდეს ხმის მიცემის პროცესი პირველი ოქტომბრის არჩევნებზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ეკაბეს ელიას ბრიფინგიდან ერთი მონაკვეთი. ჩვენთან ფოთის დღით ტექნიკური ხარვეზისთვის პირდაპირ ეთერში ფოთიდან ლაშა ზარდინავა საუბრობდა. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ეკაბეს ელიას მხარდაჭერა გამოუცხადა სამსაჯარო მოსამსახურემ და დღესვე ნაციონალური მოძრაობის 8 წევრმა პარტია დატოვა. ახმეტაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. პარტიის შეცვლის მიზეზად ახალგაზრდები ხელისუფლების მხრიდან ბოლო დროს განხორციელებულ ქმედებებს ასახელებენ. ისინი დანარჩენ თანატოლებსაც ერთ გუნდში გაერთიანებისკენ მოუწოდებენ. მათი მხრიდან საჯაროდ გაკეთებული განცხადების მიუხედავად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კახეთის რეგიონული შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი ამას სიცრუეს უწოდებს. დღეს მე და ჩემმა თანამოაზრეებმა მივიღეთ მყარი გადაწყვეტილება და დავტოვეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის რიგები და შემოვერდით კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას. პოლიციური რეჟიმი ახმეტაში დამყარებული და დაადგენენ თითქმის ყველა ამ ახალგაზრდას, ვინც ახლა ჩვენს გვერდით არის. ეს ახალგაზრდები არიან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ბირთვი, ვის გარშემოც აწყობილი იყო ნაციონალური მოძრაობა. ეს ახალგაზრდები ისევი სულისკვეთებით არიან შემართებული, რა სულისკვეთებითაც გუშინ იყვნენ, ვერ დააშინეს. ეს არის სრული ტყუილი და ეს არის პროვოკაცია ქართული ოცნების მხრიდან დაგეგმილი ნაცადი ხერხი, რომელიც არის ტყუილი, არანაირად არავინ გადასვლას არ აპირებს ქართულ ოცნებაში.
ამზაფხულს უკვე მეორედ ჩარგალში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველების საყვარელი მწერლის სახლ-მუზეუმში 14 ივლისს იყრიბებიან. წელს ვაჟაობა ჩარგალში შეყრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟა სახლ-მუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟა შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისებები ჩარგალში 12 საათიდან დაიწყო ჭიდაობის, მკლავჭიდისა და დოღის შემდეგ ადგილობრივი შემოქმედებით კოლექტივები კონცერტს მართავენ. პოეტები და მწერლები ვაჟებ შავალას შემოქმედებაზე საუბრობდნენ. დღესასწაულზე ხალხური რეწვის ოსტატებმა თავიანთი შემოქმედება გამოფინეს. დღესვე ჩარგალში ინციდენტი მოხდა დოღის მონაწილეებს შორის. არაფერი არ ატყდა, უბრალოდ ის დროში რაღაცები დაირღვა და რაღაც მაყოფილობა იყო რა. დანარჩენი არაფერი არ ატყდა. ყველაფერი დაალაგდა, ყველაფერი გაერკვა და ვсё, ძალიან კარგად ატყდა. ეს ახერხვა არის, ციცაიდან ჩამოყოდი. დუშეთიდან. ვინმემ დაგავალა თუ თქვენი სულები? არა, ჩვენი სულები. ეს ავტობუსი იქირავეთ? არის. ფული გადაიხადეთ ამ ავტობუსში? ფული გადაიხადეთ ამ ავტობუსში? No. ნაციონალურ შედგენილი ქონდა გრაფიკი, მაგრამ ზოგმა ვერ მოახერხა ჩამოსვლა. გადაგზა ბავშვებს ანსამბლების არის ქცის ხეობიდან ლობისი ხორებული ნუგზაცუტურის ანსამბლი, დუშეთის ანსამბლია, ქაილო ჟინვალის ანსამბლია და გზაში არ ვინ მოვა საბოლოოჯერ კიდე დაზუსტებული არ არის. პრეზიდენტი ხონში მოსახლობასთან შეხვედრისას სიტყვით გამოსვლის დროს უდიდესი ნაწილი პრეზიდენტმა მედიაზე საუბარს დაუთმო. რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი მის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად? რატომ ამახვილებს ყურადღება ზოგიერთი ტელევიზია იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიხვდა? ვინ არიან დეგრადირებული მედრელები ან ის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? სააკაშვილი მედიას საკუთარი სიმართლით თავის დაწნარებას ურჩევს. ესენი ვისაც ვინ ჩეჩოულია ყველაფრის ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება, მაგრამ ეს ჩვენი ხა ესენი ვისაც ვინ ჩეჩოულია ყველაფრის ყიდოს ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება, რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესაი დაძილად იყიდება და იძახიან. აა ავიდა სიმაში, რა ქვია, ავიდა სვანეთში, დახვდა მიშას ბევრი ხალხი, არ იყვნენ ეგენი სვანები, ეგენი იყვნენ თურმე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მოყავს. აა აჭარაში შევიდა, აჭარაში თბილისიდან ჩამიყვანია ხალხი 9 საათ სავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის. ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხალება. ელთო სადამკვირვებლო მისია საბოლოო დასკვნას 2 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების მეორე დღეს გააკეთებს. ამ ეტაპზე ელთო ინფორმაციის მოძიების და შეგროვების პროცესია. დამკვირვებლები ინფორმაციას აგროვებენ ოპოზიციური და სახელისუფლებო პარტიებიდან, როვდება და ჯამდება ინფორმაცია ქართულ მედიაში არსებული მდგომარეობის შესახებ. დელეგაციის წევრები ამ ეტაპზე უკომენტარო ტოვებენ მმართველი პარტიისა და ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრის დეტალებს და მხოლოდ იმ განცხადებით შემოიფარგლებიან, რომ ეს კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისია. Yes, I met yesterday both. უშინ მართულ პარტიას და ოპოზიციურ კოალიციას შევხვდი. ეს არის ჩვენ შორის კონსტრუქციული თანამშრომლობის დასაწყისი. რამდენიმე დღეა თბილისში ვართ და წინასწარ არაფრის შეფასება შეგვიძლია. კონკრეტულ შეფასებას 2 ოქტომბერს გავაკეთებთ. რაც შეეხება ჯარიმებს, ჩვენ გვსმენია ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ საჭიროა მეტი მტკიცებულებები, რის საფუძველზეც დასკვნას გამოვიდეთ. მედიაში არსებულ მდგომარეობაზე ინფორმაციას ყველა წყაროდან ვაგროვებთ და დასკვნა არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდება. უკვე ცნობილია 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები. შედეგები დღეს განათლების მინისტრმა ხატია დერკანოიძემ ბათუმში შეაჯამა. ოფიციალური მონაცემებით 34431 დარეგისტრირებული აბიტურიენტიდან სტუდენტი გახდა 24501. დერკანოიძემ აღნიშნა, რომ გამოცდებმა ექსცესების გარეშე ჩაიარა. მისივე განცხადებით ამოქმედება ახალი სამგამოცდო მოდელი 8+1 და აბიტურიენტებს გამოცდების ჩაბარება წლის ნებისმიერ დროს შეეძლებათ. უკვე გამოქვეყნდა იმ სტუდენტებისიაც, რომლებმაც გრანტი მიიღეს. პრეს კონფერენციას მაღალი ქულების მქონე სტუდენტებიც ესწრებოდნენ. წელს 24501 აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71%, რაც შარშანდელ მონაცემებს 5.3% აღემატება. წელს 900-მდე
9-ზე მეტმა, უფრო სწორად აბიტურიენტმა მიიღო სრული 100%-იანი გრანტი. დაახლოებით სახელმწიფოს მიერ 12 მილიონამდე გამოყოფილი იცით ალბათ სახელმწიფო გრანტისთვის. წლევანდელი წელი ჩემთვის საკმაოდ დაჭირთული იყო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ღირდა ამდენი მუშაობა, იმიტომ რომ ავიღე 100%-იანი გრანტი და მოვხვდი ჩემს საყვარელ უნივერსიტეტში, ეს არის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჰუმანიტარული მეცნიერებების ფაკულტეტი და ვფიქრობ, ამ წუთას ვარ ძალიან ბედნიერი და ვფიქრობ, რომ ეს წლევანდელიდან დაწყებული ყველაზე ბედნიერი წელი იქნება ჩემ ცხოვრებაში. ეთერში ახალი ექვსი და მასალა, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ. ხანძარი მონასტერში, რუის-ურბნისის ეპარქიაში, სოფელ ხცისში, ყორანქედის წმინდა ელია წინასწარმეტყველის სახელობის მამათა მონასტერში ხანძარი გაჩნდა. განადგურებულია კელიები, სატრაპეზო და სათავსო ნაგებობები, დაიწვა საეკლესიო წირნების დიდი ნაწილი. ხანძარი მშენებარე მონასტერში სავარაუდოდ ელექტრო გაყვანილობის მიზეზით გაჩნდა. ხცისი მაღალმთიანი სოფელი არის, რამაც სახანძრო სამსახურის ბრიგადებმა დროულად მისვლა ვერ შეძლეს. ცეცხლის ჩაქრობას 1 საათი დაჭირდა და მონასტერში აღდგენითი სამუშაოები მრევლის შემოწირულობით ხორციელდება. ლიანად განადგურდა ყველაფერი, სადაც როდით, რასაც აქამდე ვაკეთებდით და ვაკეთებდით, მათურად ყველაფერი განახშირდა და დისწალობით კეთდებოდა აქამდე ყველაფერი. იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება ღმერთის წალობით და ისე ხალხის ერთობით და ეკლესიის შვილების ანადგომით ყველაფერი კარგად იქნება. კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა კობახიძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. კობახიძე დღეს მაღალმთიან სოფელ ეთოში ავიდა და ადგილობრივების პრობლემები მოისმინა. დეპუტატობის კანდიდატის თქმით, ყველაფერი უნდა გაკეთდეს მათი საცხოვრებელი პირობების დასაუმჯობესებლად, რათა სოფელი არ დაიცალოს. ეთოში 30 ოჯახი ცხოვრობს. სოფელს ყველაზე მეტად უტრანსპორტობა და უწყლობა აწუხებს. საავადმყოფოში აღარ მიდიან, მიტომ რომ კარგად ვარ, იმედი მაქვს რომ ამარჩენენ, რაცაც გამიკეთებენ. და დიდი მადლობელი დიდი კმაყოფილი ვარ მე ბატონ ივანაშვილის და მისი გუნდის, მისი ხალხის. იმედი მაქვს რომ ღმერთმა გაამარჯვებს და გაიმარჯვებს. ძალიან მაღალმთიანი სოფელია და გაზი არის მოყვანილი და თუ რამე აქვთ, აქ ყველაფერი არის სწორედ ბიზნა ივანაშვილის დამსახურება და მისი ფონდის, ამიტომ უალტერნატივოდ მასაძლევენ, მაგრამ რა თქმა უნდა პრობლემები ძალიან ბევრია. აი 7 კილომეტრი დადის ამ სოფლიდან ბავშვი მეორე სოფელში, ცხამში, მეტყველო სკოლა არ არის, გზა არ არის, წყალი არ არის, იმიტომ რომ რაც ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა ამ ხნის განმავლობაში არ გაკეთებულა. სურდიჩი ქართული ოცნების პარტნიორის საზოგადოებრივი მოძრაობის ეროვნულების ოფისი დაეხსნა პრეზენტაციას. კოალიციის ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ალასანია ესწრებოდა. მისი თქმით, საქართველოს სახელმწიფოებრივი კრიზისი მაშინ დაიწყო, როცა 1992 წელს დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება ძალადობრივად შეიცვალა. დეპუტატობის კანდიდატის განცხადებით, აუცილებელია იმ ადამიანების რეაბილიტაციის პროცესის დაწყება, რომლებიც პოლიტიკური უსამართლობის მსხვერპლი არიან. ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც თქვით, სწორედ ერთი თვისი, როდესაც საზოგადოებრივი მოძრაობა ეროვნულები და საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება შეთანხმდნენ თანამშრომლობაზე, ზუგდიდში, სამეგრელოში ეს ურთიერთქმედება გაგრძელდება და კიდევ უფრო გაიშლება. ჩვენი მიზანი არის, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად, კერძოდ მაჟორიტარობის კანდიდატ ბატონ ირაკლი ალასანიასთან ერთად, მოახდინოთ იმ სიტუაციის გადატეხა, რომელი სიტუაცია ჩვენთან სამსახურად არის დამყარებული საქართველოში და რომელიც თავიდან ბოლომდე არის ავტოკრატია და დიქტატურა. წინასაარჩევნო მესიჯები და ქართული ოცნების სოფლის განვითარების მილიარდიანი პროგრამა. ირაკლი ალასანია სოფელ ორულში მოსახლეობას შეხვდა. სამეგრელოში კოალიცია ქართული ოცნების ფართომასშტაბიანი მანიფესტაცია, ანუ როგორც მას ალასანია მოწოდა, ქართული ოცნების სოლიდარობის აქცია 9 სექტემბერს გაიმართება. ალასანია ამბობს, რომ ზურდიდის აქცია სხვა რეგიონებისგან გამორჩეული და მასშტაბური იქნება. კოალიციის ლიდერი სამეგრელო სოფლებში დადის და პირადად თხოვს ადგილობრივებს 1 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე მივიდნენ და გააკეთონ პირადი არჩევანი, რადგან მათი მონაწილეობა ქვეყნის მომავლისთვის მნიშვნელოვანი იქნება. რეგიონიდან ეს იყო თითოეულ თქვენთაგანის ცხოვრებაში. თქვენ იცით, რომ ყველგან ჩვენი აქციები არის უკიდურესად მოწესრიგებული, ორგანიზებული, თავისი უსაფრთხოებით, თავისი დასუფთავებით ამას შეერდება რა თქმა უნდა ძალიან დიდი ენერგია და შრომა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუგდიდის სოლიდარობის აქცია, რასაც მე ვარქვევ, აი დიდი სოლიდარობის, მრავალ 10000-იანი სოლიდარობის აქცია იქნება ყველაზე უფრო გამორჩეული, ყველაზე უფრო ხმამაღალი და ყველაზე უფრო შემკვრელი საზოგადოებრივი პროცესი.
ადრესის ახალი ფორმა ქართული ოცნების წინააღმდეგ სენატში კოალიციის დეპუტატობის კანდიდატთან სასაუბრო ჩერებელ ადამიანებს თვეები დაუშინეს. გურა მოდიშარია სოფელ მენში სასტუმრო კოლხიდაში მცხოვრობდევნილებს წინასაარჩევნო პროგრამას აცნობდა, როცა შეტრებელ საზოგადოებას ადგილობრივი მკვიდრი სოსო ლუკავა შეუერთდა და ეს შეხვედრა გააპროტესტა. ამის მერე ის 8 სართულიანი სასტუმროს მეხუთე სართულზე ავიდა. სახეზე შავი ნაჭერი აიფარა და აივნიდან თვეების როლა დაიწყო. ლუკავა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, მოგვიანებით პოლიციაში განაცხადეს, რომ ინციდენტის დროს მამაკაცი არაფხიზელ მდგომარეობაში იყო. მე ვსაუბრობდი მაშინ, როდესაც რაღაც გავიგონე, რომ ხმაური გავიგონე, შენ რაღაც საგნის დაცემის ხმა და რომ მოვიხედე, რომელიღაც კაცი, რომელიც ადრე ჩამოვიდა ჩვენთან, რა ვიცი, ჯერ რაღაც კითხვა უნდა და მე ვერ გაიგო რა ის, მე მგონია რომ ნასვამი იყო, რომელიღაც სართულიდან ისროდა ქვე. ნასვამია რა. ამიტომ ხო ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ კამერის ფარგლებში. ვიცით რა მოხდა, ყველაფერი დავირკვიეთ. იმედია რომ ობიექტურად ჩატარდება გამოძიება, არავითარ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ქართული ოცნებაში ან დემოკრატები, ნაციონალები, ვინც არ უნდა მოვიდეს, არავის არ აქვს იმის უფლება რომ ადამიანს ქვები დაუშინოს. ეს ინფოცხრის მანქანას ისიც დააფიქსირა კამერამ რომ ინფოცხრის მანქანაზე არის ნამსხვრევები, სიძახთა რა გინდათ ჩემ გან, მე ბავშვები იდგნენ აქ მაისურებით ხელში და რომელიმე ბავშვს არ აქვს უშლობა ბავშვი იქნებოდა თუ დიდი რომ მოხვედროდა ეს ლოდი ის ადგილზევე გარდაიცვლებოდა. გარდაბნის რაიონის სოფელ მარტყობში კოალიცია ქართული ოცნების შტაბი დაიხსნა. პრეზენტაციას ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა არეშიძე ესწრებოდა. არეშიძემ ადგილობრივებს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მთავარ პრიორიტეტად სოფლის მეურნეობის განვითარება, სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემების მოგვარება დაასახელა. სოფლის მკვიდრმა გათითონ დაგვითმო თავისი ასე ვთქვათ სახლი შტაბისთვის და ეს მოხდა აი ამ შტაბის გახსნა. ეს არის პირველი შემთხვევა ჩვენ საარჩევნო პრაქტიკაში აქ ამერიკაში, როდესაც სოფელში გავხსენით შტაბი. ამორჩეულთან შეხვედრებს განაგრძობს ზვიად ძიძიგურიც კოალიციის საარჩევნო პროგრამა. მან ამჯერად რუსთავში მე-17 მიკრორაიონისა და მეგობრობის ქუჩების მოსახლეობას დააცნო. უმუშევრობა და მაღალი კომუნალური გადასახადები მოსახლეობა ქართული ოცნებისგან ამ პრობლემების მოგვარებას ელოდება. ძიძიგური ამორჩეულს დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში კოალიცია მათ პრობლემებს გადაჭრის. ეს არის სტიქიური უმუშევრობის ზონა, რუსთავი, ასე შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე ძალიან ძიმე გაუსაძლისი პირობები არის ხალხისათვის. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არის გამოსავალი რუსთავისთვის და მთელი საქართველოსთვის. ეთერში ახალი ექვსე საარჩევნო სუბიექტის ჯონდი ბაღათურია ქართული დასის ცენტრალური საარჩევნო შტაბის პრეზენტაცია შტაბი პოლიტიკური პარტიის განახლებული საქართველოსთვის ოფისში განთავსდება, რომლის წევრობიც როგორც ბაღათურიამ განაცხადა, მათ უკვე გახსნილი აქვთ 53 ოფისი და დანარჩენი ოფისების გახსნაც უახლოეს მომავალში იგეგმება. ამასთან ბაღათურიამ დღეს იმ ინიციატივებსა და შეღავათებზე ისაუბრა, რომლებიც ქართულ დასსავს. მისი თქმით, პოლიტიკური მოძრაობა იმ საარჩევნო ოლქებში, სადაც ოპოზიციური პარტიების თავმჯდომარეები იქნებიან, მაჟორიტარობის კანდიდატებს არ დაასახელებს. ჩვენ არ გინდათ ვთქვათ, რომ სააკაშვილის რეჟიმი შენარჩუნებდა. სააკაშვილი დიდი ხანია უკვე გადაიქცა კორუფციის, უსამართლობის, ძალმომრეობის და სიცრუის სიმბოლოთ, ამიტომ ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თითოეული ქართველის, თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ჩართვას აი ამ საარჩევნო კამპანიაში, რომელიც რეალურად არის ბრძოლა. ეს არის ბრძოლა ქვეყნის გადარჩენისთვის, ეს არის ბრძოლა ქვეყნის განთავისუფლებისთვის. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა კავშირს პარტია განახლებულ საქართველოსთან, ქალბატონ ნანასთან. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და ქვეყნისთვის კავშირს მინდია გულოასთან. ლეიბორისტული პარტია ელთოს საპარლამენტო ასამბლეას მიმართავს. პარტიის აღმასრულებელი მდივნის პატა ჯიბლაძის თქმით, 2008 წელს ევროპის სასამართლომ ლეიბორისტების საარჩევნო გაყალბების მსხვერპლად ცნო. ჯიბლაძე ელთოს საპარლამენტო ასამბლეისგან აღნიშნული გადაწყვეტილების შეფასებას მოითხოვს. ჩვენ გავსოთ 23 ნოემბერს ელთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა ჩვენს ქვეყანაში შექმნილ საარჩევნო ვითარებას ლენინიზმი უწოდა. გვაინტერესებს რატომ არაკეთებდა ეუთო ამგვარ განცხადებებს, როდესაც შევარდნაძე, სააკაშვილი, ივანიშვილის ტრიო მასობრივად აყალბებდა ყველა არჩევნებს, გაგცენ პასუხი, რას ფიქრობენ
ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ლეიბორისტული პარტიის საარჩევნო გაყალბების მსხვერპლად აღიარების შესახებ და რატომ არ გვიცხადებენ ამდენი ხანი სოლიდარობას. პარტია თავისუფალმა საქართველომ იმერეთის 6 საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. პარტიის ლიდერმა კახაკუკავამ ქუთაისის ოფისში გამართულ ბრიფინგზე მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებად წყალტუბოს რაიონში ავთანდი ლიოსელიანი, ხონში ზაზა შერმადინი, ბანში გივი ლორთქიფანიძე, ზესტაფონში ელგუჯა კვეტენაძე, სამტრედიაში დავით ნადირაძე და ტყიბულში მერა ბაბუხადია წარადგინა. კუკავამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ზადარის ქართულ ოცნებასთან ერთად ნებისმიერ საარჩევნო ოლქში ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ საერთო კანდიდატზე შეთანხმდეს. ის შეუძლებელია შედეგის მინიმუმის შედეგი, რაც ოპოზიცია უნდა კონკრეტულად მოვიცეს. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მოსახლეობის ის დიდი სერიოზული ნაწილი, რომელიც მიიჩნევს, რომ საქართველო უნდა იყოს რეალურად დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც ეროვნული ინტერესების მიხედვით განვითარდება და არა ამერიკის 51 შტატი, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ეს ნაწილი, ეს მოსახლეობისა მოუბრუნდება 1 ოქტომბერს და შემოხაზავს ნომერ 1-ს თავისუფალ საქართველოს. ძალიან ბევრი პრობლემაა რაიონში. დიდი მიგრაცია, თითქმის ყოველი მესამე ოჯახიდან ოჯახის ერთი წევრი ეკონომიკური გაჭირვების გამო წასულია საზღვარგარეთ სამუშაოდ. ხალხს არ აქვს სამუშაო ადგილები. ახალი მემარჯვენეების მორიგი ინიციატივა პარტია ვანში საკანალიზაციო სისტემის პრობლემის მოგვარებას მოითხოვს. ამ თემაზე დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ახლების მაჟორიტარობის კანდიდატმა ხათუნა მესხმა ისაუბრა. მისი განცხადებით, ქალაქის 7 მილიონიან ბიუჯეტში საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგებისთვის მხოლოდ 54,000 ლარია გამოყოფილი, თუმცა პრობლემის მოსაგვარებლად არც ეს თანხა დახარჯულა. ახლები ადგილობრივი ხელისუფლებისგან პრობლემის დროულად მოგვარებას ითხოვენ. ქალაქის მოსახლეობა უწოეს მდგომარეობაში დგას, გამომდინარე იქიდან, რომ წვიმისე წყალი ტბორავს გზებს, უვარდება მოსახლეობას სარდაფებში და პირველ სართულზე. და საკანალიზაციო სისტემის არარსებობის გამო მდინარე სულორი ფეკალური მასებით დამიძურებული წყლით ივსება, რაც ეკოლოგიურად საგანგაშო მდგომარეობას ქმნის. ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით კიდევ ერთი ინიციატივით გამოდიან. პარტიის ქუთაისის ორგანიზაცია ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს ავტოქარხნის დასახლებაში ყოფილი სატელეფონო სადგურის შენობა მსურველს სიმბოლურ ფასად კვადრატული მეტრი ერთ ლარად გადასცეს. მემარჯვენეების განცხადებით, ეს მცირე ბიზნესის განვითარების საშუალებას მისცემს და მცირე და დასაქმება შეუწყობს ხელს აღნიშნული შენობა საბჭოთა პერიოდში აშენდა და მას შემდეგ აუთვისებელია. ხელისუფლებამ და უფრო მეტად ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის, რომ აი ეს პარტი ბოლო 8 წლის განმავლობაში, როცა ისინი ბიზნესის განვითარებით იწონებენ თავს, ეს პარტი ყოფილიყო ათვისებული. ეს არის 5000 კვადრატული მეტრიანი პარტი, სადაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა განხორციელდეს. ცალერში დასაქმების მინისტრის მოადრილე ნიკა რამიშვილი ჩავიდა შეხვედრა რეგულ მდივნის სახელობის თეატრში გაიმართა და ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრის შემდეგ კი მინისტრის მოადრილემ განმარტა, რომ თანამშრომლებს შეხვდა და სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შევსების შესახებ იმსჯელა. თეატრიდან გამოსულთა უმეტესობამ კომენტარის გაკეთება არ ისურვა. ფოთის ყველა ოჯახში მისვლა, ყველა სამუშაოს მაძიებლის ანკეტარება და მაგრამ ბაზარში მოხვედრა იმისთვის, რომ ბაზები დავამუშავოთ, გავიგოთ ვინ ყავს მოსახლეობა, მივცეთ მათ საშუალება დასაქმების. არ ჩაურობა სამუშაოს შეხვედრა იყო ანკეტირების პროცესის მონიტორინგისთვის და ბაზების შევსებისთვის, რომ შეიქმნას ის ბაზა, რომელზეც ჩვენი სამინისტრო მუშაობს აქტიურად. შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია თამარ ტრაიკაციშვილის საქმეზე სასამართლო დაცვის პრეცედენტის შექმნას მოითხოვს. როგორც ტრაიკაციშვილის ადვოკატი აცხადებს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ქობულეთის საზოგადოებრივი კოლეჯის დირექტორის მოადრილის თანამდებობიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. პეტიცია, რომელსაც ხელს შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს, განათლების მინისტრს გაუგზავნეს. პეტიციის ხელმომწერები საქმის შესწავლას და თანამშრომლების პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლების აღმოფხვრას მოითხოვენ. თამარ ტრაიკაციშვილი სამსახურიდან დაახლოებით 3 თვის წინ გაათავისუფლეს. ადვოკატის განცხადებით, ამის მიზეზი კაიტაციშვილის ოჯახის ნათესავის ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა გახდა. გაიროს და კობულეთის საზოგადოებრივი ორგანიზაციები მოითხოვენ შეწყდეს უკანონო მოტივაციით გათავისუფლებული კადრები აღნიშნული სისტემიდან და მოხდეს თამარ კაიკაციშვილის საქმის ობიექტურად შესწავლა და რეაგირება. მეორე მხრივ კი არასამთავრობო სექტორი მიმართავს სასამართლოს ერთხელ მაინც მოახდინოს პრეცედენტული გადაწყვეტილების მიღება.
მოშლილი ინფრასტრუქტურა ურელში დაბაურების მოსახლეობა საკანალიზაციო სისტემის წყლისა და შიდერძების პრობლემების მოგვარებას ითხოვს მრავალბინიანი სახლების მობინადრეები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, დახმარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა პრობლემები დღემდე მოუგვარებელია. ამის გამო ისინი დამსვენებლების მიღებასაც ვერ ახერხებენ. კანალიზაცია ნახეთ რა მდგომარეობაში გადმოდის და წვალობს რაღაცას საცოდავად ჩვენ თვითონ ჩვენი ხალხი ხო და ხალწმიდავთ ხელით ხალ რა ვიცი ასე კაცები ჩაბწვალია შით ხო და არაფერი არ გაკეთებულა ჩვენ და შეხედეთ ვინები დასანახავია სარეცხიც კიდე სხვაგან გადაამაგ მეორე სოფელია იქ არის ყალწმინდის სოფელში მიმაგ წვალი და იქ რეცხავ სარეცხსაც და მოდიან აქ საქართველოს პარაოლიმპიური კომიტეტის წევრები ლონდონში მიემგზავრებიან ქართული სპორტსმენების მხარდასაჭერად ბრავო რეკორდსმა სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ და პარაოლიმპიურმა კომიტეტმა ღონისძიება გამართა. კომიტეტის წევრებს სიმღერა ნინი ბადურაშვილმაც მიუძღვნა, რომლის პრეზენტაციაც ამ საღამოს გაიმართა. პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს სახელით ორი ათლეტი შოთა ომარაშვილი და ნიკა თვაური წარსდება. საზოგადოება გაიგოს რომ არსებობს საინვალიდო სპორტი და აიცი ძალიან კარგია იმიტომ რომ სხვა სპორტსმენები ჩაერთობიან მომავალში და ორი კაცი კი არ წავალთ პარაოლიმპიურ თამაშებზე წავალთ მერე მთელი გუნდი ქართული ოცნების მიერ დაფუძნებულმა მრავალეთნიკურმა ორგანიზაცია ეროვნებათა სახლმა აზერბაიჯანელი კლასიკოსის მირზა ფატალი ახუნდოვის დაბადებიდან 200 წლისადმე მიძღვნილი ღონისძიება გამართა. ღონისძიებას ქართული ოცნების ახალგაზრდული ჯგუფის წარმომადგენლებსა და სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წევრებთან ერთად გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა არეშიძე წესრებოდა. მირზა ფატალი ახუნდოვი, რომელმაც დიდი კვალი დატოვა აზერბაიჯანის საზოგადოებრივ ცხოვრებაში, კულტურაში, მწერლობაში, იმსახურებს იმას, რომ განსაკუთრებით ხაზგასმით იყოს აღნიშნული მისი იუბილე. ჩვენი რესურსი ქონდა, ეს რესურსი, ამ რესურსი დაღნიშნეთ ეს დაბადების დღე. და ვთვლი, რომ ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება იმისა, რამდენად მნიშვნელოვანია თბილისისთვის, საქართველოსთვის ყველა მისი სახელგანთქმული შვილი რა ეროვნებისაც არ უნდა იყოს. 2012 წელი არის ცნობილი აზერბაიჯანელი დრამატურგის და საზოგადო მოღვაწის მოაზროვნის 200 წლისთავი და დღეს ჩვენ როგორც ქართული ოცნებასთან არსებული ეროვნებათა სახლმა მოვედით ვახსენეთ ცნობილი პიროვნება. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე. მე ზუსტად ამ დროს დაგემშვიდობებით დაგვაპარავთ ყურადღებას.